მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმ გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ მუცლის პლასტიკასა და ლიპოსაქციის შესახებ, ზოგადად რას ნიშნავს მუცლის პლასტიკა, ასევე ლიპოსაქცია და რა არის მათ შორის სხვაობა, როდის უნდა გავიკეთოთ მუცლის პლასტიკა და როდის არის შესაძლებელი ლიპოსაქციის გაკეთება, როგორ უნდა მოემზადოთ ოპერაციის პერიოდში და როგორ უნდა მოუფრთხილდეთ უკვე ნაოპერაციებ მუცელს. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს კუზანოვის კლინიკის პლასტიკური ქირურგი ლიკა კაკაჩიშვილი. მოგესალმებით ლიკა, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ ლიკა. თავდაპირველად რომ ახსნათ ზოგადად რას ნიშნავს აი მუცლის პლასტიკა, ასევე ლიპოსაქცია და სხვაობა რა არის მათ შორის? მუცლის პლასტიკა, ანუ აბდომინოპლასტიკა, ეს არის მუცლის მოდუნებული კანის და ცხიმოვანი ქსოვილის მოშორება და ასევე აბდომინოპლასტიკის დროს კეთდება კუნთების პლასტიკაც, თუ ამის საჭიროებაც არის. ხოლო რაც შეეხება ლიპოსაქციას, ეს არის მხოლოდ ცხიმოვანი ქსოვილის მოშორება, ამოტუმბვა, ესე რომ ვთქვათ, და ლიპოსაქცია შესაძლებელია გაკეთდეს როგორც მუცლის მიდამოში, ასევე სხვა ნებისმიერ მიდამოში, სადაც გვაქვს ჭარბი ცხიმოვანი ქსოვილი. განსხვავება ნუ იმაშია, რომ ვთქვათ მუცლის შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში ლიპოსაქცია არ არის საკმარისი, როდესაც მოდუნებული ეკანი, ამ შემთხვევაში ლიპოსაქცია საკმარისი არ არის და კეთდება აბდომინოპლასტიკა. ანუ ორივე ერთადაც არის შესაძლებელი, რა შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ გავიკეთოთ? დიახ, შესაძლებელია ორივეს კომბინაციაც. არის შემთხვევები, რომ ვთქვათ საჭირო ჯერ გაკეთდეს ლიპოსაქცია და შემდეგ უკვე ამ მოდუნებული კანის მოშორება მოხდეს აბდომინოპლასტიკის შემთხვევაში. ან არის ვთქვათ ესეთი შემთხვევაც, რომ ხდება სხვა ზონების ლიპოსაქცია და პარალელურად კეთდება ასევე აბდომინოპლასტიკას. კი ბატონო, თქვენ პლასტიკური ქირურგი ბრძანდებით და აი რამდენად ხშირი არის ასე ვთქვათ პლასტიკურ ქირურგიაში ამ ასე ვთქვათ მუცლის პლასტიკის და ასევე ლიპოსაქციის ოპერაციები და ვინ უფრო ხშირად მოგმართავენ, არ ვთქვათ რა კატეგორიის ადამიანი, ასაკობრივი ჯგუფებზეც რო ვისაუბროთ და მამრობით სქესის თუ ქალბატონები? დიახ, ესე იგი, საქართველოში რა თქმა უნდა პირველ ადგილზე არის ცხვირის ოპერაციები, ამას მოყვება შემდეგ მკერდი და აი უკვე მესამე ადგილს იკავებს აბდომინოპლასტიკა და ლიპოსაქცია. საკმაოდ ხშირი პროცედურაა ეს, ძირითადად მოგმართავენ უფრო ქალები და არის უფრო ხშირად ნამშობიარები ქალები, რადგან მშობიარობის შემდეგ მაინც კარგავს მუცელი ფორმას და ძირითადად არიან ქალბატონები, თუმცა მამაკაცებით იკეთებენ, რა თქმა უნდა. გასაგებია. ლიკა, აი უფრო კონკრეტულად რო ვისაუბროთ, რა დროს კეთდება ლიპოსაქცია? ანუ ეფექტური როდის არის და რა დროს კეთდება ლიპოსაქციას? ლიპოსაქცია კეთდება იმ დროს, როდესაც ვთქვათ არის მომატებული ცხიმოვანი ქსოვილი, ოღონდ შეიძლება იყოს, ვთქვათ არის შემთხვევები, რომ ვარჯიშობს ადამიანი, დაიკლო რაღაც დონეზე, მაგრამ არის ფცირეუბნები, რომლების დარჩა და ვთქვათ ლიპოსაქციით შეიძლება ეს რომ დავაკორექტიროთ და ასევე არის ვთქვათ რომ გენეტიკურად არის რაღაცა მიდამოებში უფრო ისეთი ცხიმოვანი ქსოვილი, რისი მოშორებას ვერანაირად ვერ ხერხდება და კეთდება ლიპოსაქციით. ოღონდ ლიპოსაქციის შემთხვევაში აუცილებლად კანი უნდა იყოს ისეთ მდგომარეობაში, რომ ლიპოსაქციის შემდგომ არ ჩამოიწელოს. ანუ ეს ერთ-ერთი ჩვენება ის არის, რომ არ უნდა იყოს კანი ზედმეტად მოდუნებული და ჩამოწელილი, რომ ამ შემთხვევაში ლიპოსაქცია ნაკლებად ეფექტურია. გასაგებია. რაც შეეხება მუცლის პლასტიკას, ანუ ეს როდის კეთდება და მისი ეფექტურობა როდის უფრო მისაღებია? აბდომინოპლასტიკა ძირითადად კეთდება ნამშობიარებ ქალებში, ამ დროს კარგავს მუცელი ფორმას, ასევე კანის ჩამოწელილი, ასევე არის მუცლის კუნთების დიასტაზი და ამ ყველაფრის კორექტირება კეთდება, ასევე არის ერთად ჭარბი წონის შემთხვევებში და კიდევ მკვეთრი კლების შედეგად, მაგალითად ბარიატრიული ოპერაციების შემდგომ პერიოდში ხდება მკვეთრი წონის კლება, თქვათ შეიძლება 50-60 კილოს კი დაიკლოს ადამიანმა, ამ დროს ცხიმოვანი ქსოვილი უკვე აღარ არის, მაგრამ კანი ხდება ჩამოწელილი და ნუ ამის მოშორება ოპერაციის გარდა ვერანაირი მეთოდით ვერ ხერხდება. გასაგებია. აი კონკრეტულად რო ვისაუბროთ ისე ლიპოსაქციაზე, ოღონდ აი რა უნდა ვიცოდეთ, ვიცოდეს თქვა პაციენტმა ლიპოსაქციის ოპერაციის დაწყებამდე, ანუ რა უნდა გავითვალისწინოთ, რა პროცედურები ხდება, რა უნდა რატარდება, ასე თქვა სანამ ოპერაცია ჩატარდება. წინა პერიოდი ასე თქვა მოსამზადებამდე პრეოპერაციულ პერიოდში არის სტანდარტული კვლევების ჩატარება საჭირო. ანუ რა თქმა უნდა, თუ ყველაფერი რიგზია, შემდგომ უკვე იგეგმება ოპერაცია. განსაკუთრებული ესეთი მომზადება არაფერი არ ჭირდება ლიპოსაქციას, ნუ არისლება ეს რაღაცა რთულჩარევად. თვითონ ოპერაციას რაც შეეხება, კეთდება ძირითადად ადგილობრივი ანესთეზით. ანუ გარდა იშვიათი გამონაკლისებისა, ვთქვათ თუ ან პაციენტის მოთხოვნა, ან თუ ძალიან ბევრი უბანი კეთდება, ამ შემთხვევაში კეთდება ნარკოზით.
წარმატებული ოპერაციისთვის ასე თქვა რა არის საჭირო რა ჩაატარა თქვა წარმატებული. Ну, წარმატებული ოპერაციისთვის რა თქმა უნდა ქირურგიის გამოცდილებაც არის საჭირო და შემდგომ უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი არის მოვლის პერიოდი, პოსტოპერაციული პერიოდი. ამ შემთხვევაში უკვე ქირურგის მხრიდანაც და პაციენტის მხრიდანაც არის ძალიან დიდი ძალისხმევა საჭირო, რადგან როგორც არ უნდა ეფექტურად იყოს ჩატარებული ოპერაცია, თუ სათანადო მოვლა არ მოხდება, არ გვექნება ისეთი წარმატებული შედეგი, როგორც ველით. კი ბატონო, თქვენ აღნიშნეთ, რომ შემდგომი პერიოდი არის მნიშვნელოვანი. უფრო კონკრეტულად რო ვისაუბროთ, ანუ შემდეგ პერიოდზე, თქვათ რა გართულებები შეიძლება მოყვეს ოპერაციის შემდგომ პერიოდს და ზოგადად ოპერაციის ხანგრძლივობაზეც, იმიტომ რომ ეხლა სიტყვა ოპერაცია ძალიან ცუდად ჟღერს ზოგისთვის, საშიშია, მაგრამ ნუ ახლა როცა აქვს პრობლემა, სურვილი რომ თქვათ ჩაიტარონ ლიპოსაქცია ან თუნდაც სხვა ქირურგი პლასტიკური ქირურგიის ჩარევა, მაინც ასე თქვათ ამ ნაბიჯს გადადგავენ ხოლმე. აი რო ვისაუბროთ შემდგომ პერიოდზე, როგორ უნდა ვთქვათ მოუაროთ და რა გართულება შეიძლება მოყვეს და თვითონ ხანგრძლივობაც, აი ოპერაციის. რამდენად საშიშია ასე რომ ვთქვათ. თვითონ ოპერაციის ხანგრძლივობას რაც შეეხება, ეს მაინც ინდივიდუალური და დამოკიდებულია ვთქვათ რა ზონაზე ხდება ჩარევა, რა მხოლოდ ჩარევა. მხოლოდ ლიპოსაქცია, ну, საშუალოდ 1 საათიდან იწყება და რა თქმა უნდა დამოკიდებულია უბნებზე. თვითონ აბდომინოპლასტიკას რაც შეეხება, ეს მინიმუმ 4 საათი ჭირდება ამას, რადგან საკმაოდ ფართო ოპერაცია იქ კეთდება მუცლის პლასტიკას, კანის და ну ამ ყველაფერს რა თქმა უნდა რო ჭირდება. საშიში რაც შეიძლება არანაირად საშიში არ არის. აბდომინოპლასტიკა ნარკოზით კეთდება და თან რადგან ეს არის გეგმიური ოპერაცია, წინასწარ პაციენტის მაქსიმალურად გამოკვლევა ხდება და იმ შემთხვევაში თუ რაღაცა პატარა პრობლემა არის, შესაბამისად მომზადება ხდება წინა ოპერაციულ პერიოდში და შემდეგ მინიმუმამდე არის დაყვანილი რა თქმა უნდა რისკები. თუმცა რა თქმა უნდა, ყველა ოპერაციას აქვს რისკის, გართულება შეიძლება იყოს, მედიცინაში 100%-იანი არაფერი არ არის და ამ შემთხვევაშიც ანუ ძირითადი გართულებები შეიძლება იყოს სისხლდენა ან თრომბოემბოლია, მაგრამ ну ეს გამოსწორებადია, ასე რომ ვთქვათ. და რა თქმა უნდა, ანუ რამდენად ხში ეს შუათი შემთხვევა? შუათია, რა თქმა უნდა. თრომბოემბოლია რაც შეეხება ნებისმიერი ოპერაციის დროს არის ამის რისკი და ხდება საპრევენციო სხვადასხვა პროცედურების ჩატარება, მათ შორის ელასტიური გეტრებიაცია ყველა პაციენტს ოპერაციის დროს და ეს მინიმუმამდე გვიმცირებს უკვე პოსტოპერაციულ პერიოდში გართულებებს. რაც შეეხება თვითონ მოვლის პერიოდს, ლიპოსაქციის შემდგომაც და აბდომინოპლასტიკის შემდგომაც, არის სპეციალური ბანდაჟი, რომელიც უნდა ეცვას პაციენტს დაახლოებით 1 თვის მანძილზე უნდა ეცვას. და ანუ ეს პირველი 1 თვი არის მაინც მაქსიმალურად მოფრთხილების პერიოდი, ფიზიკური დატვირთვა რა თქმა უნდა შეზღუდულია 1 თვის მანძილზე. შემდეგ უკვე ნელ-ნელა ხდება ნორმალური ცხოვრების წესზე დაბრუნება და უკვე ჩვეულებრივი ცხოვრების რიტმს უბრუნდება პაციენტის. თქვენ აღნიშნეთ, რომ ფიზიკური დატვირთვა არის, ასე ვთქვათ, ну, ერთი თვის განმავლობაში უნდა მოვერიდოთ. რაც შეეხება უბრალოდ აი ვთქვათ სიარულს გადაადე, ანუ ეს კითხვაც აქვს ხოლმე, რომ ну, ერთი თვე უნდა ვიწვეთ და აი ეს, ანუ ამას გულისხმობს თუ უბრალოდ ფიზიკური დატვირთვა და სიარული გადაადგილება, ვთქვათ, მუშაობა. ერთი თვე, რა თქმა უნდა, არ უნდა იწვეთ. არის თავიდან პირველი რამდენიმე დღე არის შეზღუდვა, აი მუცლის პლასტიკის შემთხვევაში ხანდახან არის შემთხვევა, რომ შეიძლება ერთი დღე იწვეს და მერე ავაყენოთ პაციენტი, ან შეიძლება ინდღეს. ესეც არის ძალიან ინდივიდუალური, დამოკიდებულია რა ჩარევა გაკეთდა და ასევე პაციენტზეც არის დამოკიდებული, რამდენად აქტიურია. შემდგომ პერიოდში არანაირი პირიქით, რაც უფრო აქტიური იქნება პაციენტი, ჯობია, ანუ სიარულს გულისხმობ. აქ გულისხმება, რომ კვეთრი ფიზიკური დატვირთვა არ შეიძლება, მძიმის აწევა არ შეიძლება იგულისხმება, სერიოზული ფიზიკური დატვირთვა და არა ის, რომ პაციენტი უნდა იჯდეს ან იწვეს და არ მოძრავდეს. ესე არა, რა თქმა უნდა, უნდა გააქტიურდეს, უნდა იყოს აქტიური, მაგრამ არა იმდენად, რომ უკვე ძლიერი დატვირთვა იყოს და საფრთხე შეუქმნას ჯანმრთელობას. კი ბატონო, სანამ ოპერაციას დაიწყებთ, დაიწყება ალბათ რისკ ჯგუფებიც ფასდება. თუ შეგვიძლია გამოვყოთ, აი ვინ შედიან რისკ ჯგუფებში, ვისთვისაც არ შეიძლება ან მუცლის პლასტიკის გაკეთება, თუნდაც ლიპოსაქცია, ესე თუ ყავს გამოყოფილი. ეს რაღაცა კონკრეტული ან ეფექტური თქვათ არ შეიძლება იყოს, ასე ვთქვა, შეიძლება რისკ ჯგუფები არ არიან, ან ვერ მოუხდეს. კი, ანუ არსებობს თქვათ, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს ისეთი დაავადებები, რაც შეუშლის რაღაცა ოპერაციის გაკეთებას, მათ შორის ლიპოსაქციასაც. ძირითადად არის ხოლმე, თქვათ, შეიძლება იყოს კარდიოლოგიური პრობლემა, ნევროლოგიური პრობლემა. ასეთ შემთხვევაში, თუ რაღაცა წინასაოპერაციო კვლევებში ხედავთ, რომ რაღაც არ არის ისე, უშვებ შესაბამის სპეციალისტთან და ექიმებთან ერთად წყვეთ, თქვათ, ამ შემთხვევაში საჭიროა თუ არა გაკეთდეს, თქვათ, თუ უფრო მეტი რისკია, რომ ოპერაციის დროს რაღაცა
საქართველოს. თუ შესაძლებელია ხდება წინა საოპერაციო მომზადება და შესაბამისად გაყონა ოპერაციაზე, ან იმის გადაწყვეტა, რომ თქვა ამ შემთხვევაში თუნდაც ავიღოთ, რომ კარდიოლოგიური ისეთი სერიოზული პრობლემაა, რომ ოპერაცია უფრო მეტ რისკს შექმნის და მით უმეტეს რადგან ეს არის პლასტიკური ოპერაცია გეგმიური, ამ შემთხვევაში ჯობია, რომ უარი უთხრათ პაციენტს და არ გაკეთდეს. გასაგები. ერთი კიდევ მინდა გკითხოთ, ანუ ხშირად ბავშვების ასაკი, თქვა 14-15 წელი ჭარბწონიანები ვინც არიან, ხან შობეს უჩდება ეს აზრი, ან თვითონ ბავშვებს თინეიჯერობის, ასე თქვა, პერიოდს გულისხმობ. აი, ამ დროს რამდენად არის შესაძლებელი ან მუცლის პლასტიკის გაკეთება, ან ლიპოსაქციის? ასაკობრივი ზღვარი აქვს, თქვა, რა ასაკიდან შეიძლება რომ დავიწყოთ? ოპერაციის ჩატარება. ზოგადად ოპერაციები 18 წლიდან ზემოთ უფრო მიზან შეწულია, მაგრამ მუცლის პლასტიკას ამ ასაკში როგორც წესი არ ვაკეთებთ. თვითონ პაციენტსაც ვუხსნით, იმიტომ რომ იქ თუნდაც ნაწილური რჩება, მე საკმაოდ ბევრი რაღაცა და ეხა პატარა ბავშვს თუნდაც თქვა ჭარბტონიას ამულად არ ჭირდება ლიპოსაქცია. ჯერ რა თქმა უნდა უნდა მიიხედოს და სხვა კუთხით თქვა დიეტით, ვარჯიშით და უფრო თქვა მოგვიანებით თუ დაჭირდება შეიძლება, მაგრამ ლიპოსაქციის შემთხვევაში რაც შეიძლება პატარა ასაკშიც კეთდება ხოლმე. დაახლოებით 18 ლანზემოც კეთდება. გასაგებია. მადლობა საინტერესო რჩევებისთვის და აი ეთერის ბოლოს რო შევაჯამოთ, გადაცემა ალბათ ეს ყველას ასე ვთქვათ აინტერესებს. რამდენი ხანი შეიძლება შენარჩუნდეს ოპერაცია, ასე ვთქვათ ოპერაციის ეფექტურობა, რამდენ ხანს გადა სამუდამოა თუ რაზეა ეს დამოკიდებული და კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ თქვენი რჩევები და რეკომენდაციები ჩვენს მსმენელს და ამით შევაჯამებთ და დავასრულოთ ჩვენ გადაცემა. ეფექტურობას რაც შეეხება, წლების მანძილზე ნარჩუნდება. ახლა სამუდამო არ არის, მაგრამ თქვა შეიძლება 10 წელი მინიმუმ შენარჩუნდეს. ეს ეს დამოკიდებულია ისევ პაციენტზე. იმ შემთხვევაში თქვა თუ ისევ მოხდება მკვეთრი ჭარბი ცხიმის მატება, წონაში მომატება, რა თქმა უნდა ეფექტი გაფუჭდება. მაგრამ ერთად შემთხვევაში მინიმუმ 10 წელი მაინც ეფექტურია აბდომინოპლასტიკა და ასევე ლიპოსაქციაც. ან თავარია პაციენტმა მოუაროს, ნორმალურად მიხედოს და ოპერაციის შემდეგ ან არ ჩათვალოს, რომ რადგან ოპერაცია გაიკეთდა და უკვე შეუძლია რომ მოიმატოს კიდეს ყველაფერი და არაფერი არ შეიძლება. ანუ ეს ასე არის, მოლა რა თქმა უნდა. მოლაში რაც გულისხმობთ, ეს არის კვების რაციონის და ვარჯიში თუ აი რა რეკომენდაციები და არის თქვენ? ვარჯიშიც და კვებაც. ანუ არ ნიშნავს რომ აუცილებლად უნდა ძალიან ინტენსიური და ვარჯიშოს, უბრალოდ უნდა მიხედოს, რომ წონაში მკვეთრი მატება არ მოხდეს. თავი არის ეს. გასაგებია. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ დრო გამონახეთ და ჩაერთეთ ჩვენთან გადაცემაში. საკმაოდ აქტუალური თემა არის ეს, განსაკუთრებით ალბათ ქალებისთვისაც. მადლობა კიდევ ერთხელ. მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს საუბრობდით მუცლის პლასტიკასა და ლიპოსაქციის შესახებ, ზოგადად რას ნიშნავს, რა არის მათ შორის სხვაობა, როგორ უნდა მოიქცეთ ოპერაციის დაწყებამდე, ასევე მის შემდგომ. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა კუზანავის კლინიკის პლასტიკური ქირურგი ლიკა კაჩიშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ ლიკა, დაგემშვიდობებით ნახვამდის. ჩვენ კი მომდენო კვირას საინტერესო და ახალი თემით დაგიბრუნდებით დროებით.